საოკუპაციო ძალები მოკუპირებულ სოფელ ხელჩუასა და ზარდიანდკარ შორის უკანონო სამუშაოები განაახლეს. ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმაც დაადასტურა. ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული უშიშროების კომიტეტის სასაზღვრო სამსახურის მიერ დღეს 18 მაისს გავრცელებული ინფორმაციით ცხინვალის რაიონის სოფელ ხელჩუას შემოგარენში მიმდინარეობს სამხრეთ ოსეთ საქართველოს სახელმწიფო საზღვრის ცალმხრივად მოწყობის სამუშაოები და ახლობით 700 მეტრიან მონაკვეთზე. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქცეული სოფელი ხელჩუა ზარდიანდკარს ესაზღვრება. ხოლო პერიოდში ისე ხშირი არ ყოფილა ოკუპირებული საზღვრის დარღვევა და დღეს რატომღაც რა ვიცი თუ და გააქტიურებულები ჩანა. Სამხედროები მუშაობენ და ხა ძნელია ჩემი თვალით ახლა რომ იმას მივხვდე სამხედრო რა სამუშაოებს ატარებენ ალბათ უფრო სამხედრო რაღაც დაწესებულების თემა დაახლოებით 1 საათის წინ 2 საათის წინ ალბათ ეგრე დაახლოებით რეზულტატი მიგეთყვი ერთმანეთმა გადმოიფრინა და ახლა ჯერ ისედაც შეშინებულია ხალხი და ამის მერე უფრო ცოტა პრობლემა ხდება ხოლმე რა მონაკვეთი სადაც სამუშაოები სადაც ხელჩოის მხარეს აი ზარდია ეს ზარდიანკარი ნახევრად ქართული არის და ნახევრად იქ და ოკუპირებული მხარეა